საქართველო პრესის თავისუფლების ინდექსში, რომელიც საერთაშორისო ორგანიზაციამ რეპორტიორების საზღვრებს გარეშე გამოაქვეყნა 91 ადგილზეა. შარშანდელთან შედარებით, როდესაც საქართველო 120 ადგილზე იყო, ქვეყანაში პრესის თავისუფლების ხარისხი გაუმჯობესდა. პოსტსაბჭოთა სივრცეში ქვეყნებიდან საქართველოს მხოლოდ ესტონეთი, ლიტვა და ლატვია უსწრებენ. მაჩვენებელში შემდგომ უკრაინა მოდის, რომელიც 89 ადგილზეა. საქართველოს ერთი ადგილით უსწრებს ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკა. უნდა აღინიშნოს, რომ ევროპის ახალი სახელმწიფო კოსოვო რეიტინგში 75 ადგილზეა. ყველაზე ცუდი მაჩვენებელი ევროკავშირის ქვეყნებს შორის ბულგარეთს აქვს, რომელიც წლევანდელ რეიტინგში 68 ადგილზე აღმოჩნდა. შარშან მას 59 ადგილი ეკავა. რეპორტიორების საზღვრებს გარეშე აღნიშნავს, რომ ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად გაძლიერდა სახელმწიფოს ჩარევა მედიის საქმიანობაში. ყველაზე უფრო რეპრესიულ ქვეყნებად ამხრივ უზბეკეთი 163 და თურქმენეთი 173 ადგილზე სახელდებიან. ამ ქვეყნებში განსულ პერიოდთან შედარებით არავითარი ცვლილებები არ მომხდარა და ჟურნალისტები კვლავინდებურად მკაცრ ცენზურას განიცდიან. თავისუფლების რეიტინგში მნიშვნელოვანი წინსვლა დააფიქსირა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომელიც მიმდინარე წელს 20 ადგილზეა. გასულ წელს ამერიკის შეერთებული შტატები 40 ადგილზე იყო. მნიშვნელოვანი რეგრესი განიცადა პრესის მდგომარეობამ რუსეთში, რომელიც წელს 152 ადგილზე აღმოჩნდა. შარშან რუსეთი 141 იყო. რეიტინგის ბოლო ადგილზე ჩრდილოეთ კორეა 174 და ერიტრეა 175 ადგილზე არიან.